ნაპარკში შევიკრიბეთ, სხვადასხვა ლოკაციიდან დაიძრა ეს მსვლელობა და ასობით ქართველი შეიკრიბა ვესტპარკში. ეხლა თქვენ ხედავთ კადრში, რომ ასობით ქართველია შეკრებილი ვესტპარკში და აერთად აღნიშნავენ ამ ისტორიულ დღეს. ეხლა შევეცდები მე რომ გავესაუბროთ ქართველ გულშემატკივარს. ეხლა თქვენ გესმით ალბათ, რომ საქართველოს ჰიმნს უღერის გულშემატკივარი. ესეთი დღე მის ცხოვრებაში ჩვენს ქვეყანაში და ძალიან მიყარე რომ დღეს მეც ამ რაღაცის ნაწილია. გადმოვა თქვენ. ოჩა, თქვენსკენ გადმოვალ. საკმაოდ ემოციურია თქვენთვის საქართველოს ჰიმნის მოსმენა და ამ ადამიანებთან ერთად ამ ეს ისტორიული დღის აღნიშვნა და მოგვიყევი თქვენი ემოციის შესახებ, მოგვიყევი როგორი გარემო აქვს და ზოგადად დღეს დასრულდა ველოდოთ. აა, რა ვიცი, ეს არის რაღაც დღე აი მოხდა ამდენი ქართველი ერთად რაღაც სხვა ქვეყანაში ჩვენი ნაკრების კარდასაჭერად და იმისათვის რომ ყველამ გაიგოს რომ საქართველო არის ძალიან მაგარი ქვეყანა და საქართველო არის რაღაც იმაზე უფრო მეტი ვიდრე აქამდე იცოდნენ და ემოციურია ჯერ იმიტომ რომ ძალიან დიდხანს ველოდებოდი ახლა ძალიან დიდი მადლობა ასეთი ემოციით აღნიშნავს ქართველი გულშემატკივარი დღევანდელ ისტორიულ დღეს რეგან ვესაუბრეთ დავით ხიფიანიშვილს და ეს დღე კიდევ უფრო სიმბოლური ხდება იმიტომ რომ დღეს არის დღეს დავით ხიფიანის დაბადების დღე და ორმაგად სასიხარულო და მნიშვნელოვანია ეს დღე ქართველი გულშემატკივრისთვის ახლა კიდევ ერთ ხომასთან გადავიდეთ და როგორია თქვენი განწყობა სასაული მე ვარ ყოფილი ნაკრების ადმინისტრატორი ფეხბურთის ფედერაციის 7 წელი ვიმუშავე ფეხბურთის ფედერაციაში მე ვიცი რა ხდება ემოციები ვიცი და მინდა ყველა მოვიკითხო კობიაშვილი ყველა ის მიგიმეთობა მე მინდა რომ ეს სამისთან შეგებ აუცილებლად იმედია გამართულდება თქვენი მოლოდინები ახლა ჩვენ გადავინაცვლებთ კიდევ სხვა გულშემატკივრებისკენ ახალხია იას უჭირს გავლა იმდენი კომაგია ერთად შეკრები დავდივას გადაადგილება მიჭირს იმიტომ რომ ძალიან ვიწროთ ვარ განთავსებულები გამომდინარე იქიდან რომ ეს ღონისძიება ეხა თქვენ რასაც კაცში ხედავთ არ იყო ასე დაორგანიზებული გულშემატკივარი თავისი ინიციატივით შეიკრიბა აქ იმიტომ რომ თავდაპირველი მსვლელობა რომელიც ვესპარკიდან უნდა გამართულიყო ორგანიზატორებმა გადადეს ასე ვთქვათ იმიტომ რომ უამინდობას და ნალექს ელოდებოდნენ და ეს გულშემატკივარი დღეს ვისაც აქ ხედავთ თავისი ინიციატივით შეიკრიბა აქ